მოგესალმებით. მე ვარ ნინა შონხოფი და ამ ვიდეოში გადავწყვიტე აგიხსნათ რა არის ფსიქოენერგეტიკული სეანსი, რომელსაც მე გთავაზობთ. რადგანაც აი ესე ორი სიტყვით, როდესაც მეკითხებიან კონკრეტულად რას მოიცავს ჩემი მომსახურება, ძალიან რთულია რომ აგიხსნათ. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე ეს ვიდეო ჩავწერო და რაც შეიძლება დაწვრილებით აგიხსნათ. ესე იგი, მე პლანეტებთან შეხება დავიწყე ვედური ასტროლოგიით. იქამდე არასოდეს არ მჯეროდა ასტროლოგიის მიმაჩნდა ასტროლოგიას ისულელე. არ ვიცი, შეიძლება ეს ისტორია გაგიგიათ კიდეც. ყოველთვის მქონდა ისეთი პრაქტიკული ტვინი, რომელსაც არ ჯერა რაღაცა სანამ არ დაინახავს კონკრეტულად, რომ მუშაობს. ვიყავი ფიზიკოსი და ერთხელაც მარტო იმისთვის, რომ დამემტკიცებინა ის ფაქტი, რომ ასტროლოგიას ისულელია, გავაკეთე ასტროლოგიური რუკა. ძალიან მალე გავერკვიე და იმდენი ინფორმაცია მივიღე, რომ შემძლებოდა რუკის წაკითხვა. პირდაპირ ვედური ასტროლოგია მოვიდა ჩემთან, რამოდენიმე თვე უკვე ვედური ასტროლოგიით რომ ვიყავი დაინტერესებული, მაშინ გავიგე, რომ საქართველოში თურმე რაღაცა სხვა ასტროლოგიის სკოლა არის, პოპულარული და დასავლური ასტროლოგია არსებობს საერთოდ. ესე იგი, თავიდან დავიწყე ვედური ასტროლოგიის შესწავლა ჰობის სახით. შემდგომ უფრო და უფრო მეტად მაინტერესებდა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მალე რამოდენიმე დღეში დავინახე, რომ ძალიან ღრმა ინფორმაციას ფლობდა, რატომღაც ჩემზე ეს რუკა. და ეს ჰობი ნელ-ნელა გადავიდა ჩემთვის პროფესიაში ნაბიჯ-ნაბიჯ, რა თქმა უნდა. 2000 წელს დავიწყე კონსულტაციების ჩატარება და პერიოდულად ვატარებდი კონსულტაციებს, სულ არ ვატარებდი, უბრალოდ მაშინ, როდესაც გრძნობდი, რომ ამისთვის მაქვს რესურსი და მეხალისება, მაშინ ვატარებდი, რადგანაც ჩემთვის ყველაფერი, რასაც ვაკეთებ, გადის ხალისზე, თუ მე არ მეხალისება რაღაც გაკეთება, ამის გაკეთება არ შემიძლია. შემდგომ ნელ-ნელა შევიმუშავე ჩემი მეთოდი, რომელიც არის პლანეტარული ჰარმონიზაცია, არ ვიცი თუ გაგიგიათ, გავს განლაგებას, მაგრამ არ არის განლაგება, მხოლოდ რადგანაც ხდება პლანეტარულ ცნობიერებასთან კავშირი და ბევრად უფრო ღრმა პროცესები მიდის. და ამ პლანეტარულ ცნობიერებასთან კავშირიდან გამომდინარე ასევე ჩამომიყალიბდა იმის უნარი, რომ ადამიანებს დავამუშავებინო ისეთი თემები, რომლებიც არის ძალიან ღრმა და უკავშირდება პლანეტარულ ცნობიერებებს. როგორ გამოიყურება ფსიქოენერგეტიკული სეანსი? ეს არ არის სეანსი, როდესაც ადამიანი ძალიან ბევრს მიყვება და მე უბრალოდ ამ პრობლემიდან გამოსავალ ხერხებს ვთავაზობ. ადამიანი მეუბნება თავის კონკრეტულ პრობლემას, ასევე ვიყურებ იმის რუკაში, ვხედავ რომელი პლანეტა არის პრობლემური, რომელი არის დაზიანებული და როდესაც ეს ადამიანი უბრალოდ პრობლემას მისახელებს, შემდგომ ჩვენ ვმუშაობთ ამ პრობლემაზე ენერგეტიკულად. რასაც ადამიანი გრძნობს, ეს არის საკუთარ სხეულში ენერგიის მოძრაობა. სინამდვილეში ჩვენი ცნობიერება არის დედამიწაზე რაღაცა მდგომარეობით მიბმული. ანუ პლანეტების ენერგია, როდესაც ვიბადებით, არის კონკრეტულად გადანაწილებული ჩვენ სხეულში. თუ მაგალითისთვის არის მერკური რთულ პოზიციაში რუკაში, ხო? ადამიანის ჩაკრებს არ ვახსენებ მე, ადამიანის ყელში უბრალოდ არის ენერგია გაჭედილი. და აი სეანსის დროს შეიძლება ეს გაიხსნას. პირველ სეანსზე ხდება ძალიან დიდი პროცესი უკვე, პირველივე სეანსზე და სეანსი აგრძელებს მუშაობას მერე ნელ-ნელა. ეს არის როგორც აი დასაწყისი რაღაცა ენერგიის. რა თქმა უნდა, პირველივე შედეგიც ჩანს, მაგრამ დროთა განმავლობაში კიდევ ცნობიერება თავისი ტემპით აკეთებს ყველაფერს. ეხლა რა პრობლემები შეიძლება დამუშავდეს? ჩემთან სეანსზე შეგიძლიათ მოხვიდეთ ნებისმიერი პრობლემით. ყოფილა პრობლემა მაგალითად, რომ კონკრეტულ ადამიანთან აქვს ადამიანს პრობლემა ურთიერთობაში და ყოფილა პრობლემა, რომ ადამიანს ეშინია, რომ მაგალითად როგორც კი ბედნიერია, უჩნდება რაღაცა დანაშაულის გრძნობა, რომ ეხლა რაღაც ცუდი უნდა მოხდეს და მართლა ხდება
იმიტომ რომ ცნობიერებას აქვს ჩამახსოვრებული ნებისმიერი პრობლემით, თქვათ თვით, ასე ვთქვათ, გამოხატვა უჭირს ადამიანს. მაგალითად შეიძლება იყოს პრობლემა, რომ ადამიანი ვერ გრძნობს იმას, რასაც უნდა გრძნობდეს, ან საკუთარ გრძნობებს ვერ გამოხატავს. ესაც ძალიან ისეთი პრობლემაა. ყველაფერი, რაც ცოტა უცნაურია ჩვენ ცხოვრებაში და რაც გვჭირს, ეს არის წამოსული წინა ცხოვრებიდან. ვერ წარმოიდგენთ, რამდენი რაღაც არის წამოღებული წინა ცხოვრებებიდან. მაგალითისთვის ადამიანის ცნობიერებას არ აქვს მარტო ადამიანის სხეულებში ინკარნაცია. ასევე აქვს ფრინველებში, ასევე აქვს ცხოველებში, ასევე აქვს სხვა პლანეტებზე. მოსულან ჩემთან ადამიანები, რომლებსაც არ ეკომფორტულებათ დედამიწაზე ყოფნა, იმიტომ რომ არიან სხვა პლანეტიდან. ამ სეანსის დროს მუშავდება ის, რომ ასე ვთქვათ, ცნობიერება უშვებს იმას, რომ სხვა პლანეტაზე სხვანაირად ხდებოდა რაღაცა და იღებს ახალ რეალობას, დედამიწის რეალობას. კიდევ ნებისმიერი პრობლემა, რაც ერთი შეხედვით შეიძლება გადაუჭრელიც ჩანდეს, ნებისმიერი დამოკიდებულება შეიძლება დამუშავდეს ფსიქოენერგეტიკული სეანსის საშუალებით. და სიძლიერე ამ სეანსის დამოკიდებულია ასევე რამდენად მზად არის ცნობიერება იმ მომენტში, რომ რაღაც დაამუშავოს. მაგრამ სავარაუდოდ თუ ჩემთან მოდის სეანსზე, უკვე მზად არის. მაგალითისთვის გეტყვით, რომ მე მყავს ერთი ნათესავი, რომელსაც რამოდენიმეჯერ შევთავაზე, რომ სეანსი ჩამეტარებინა და ყოველთვის ეს გოგო მეუბნებოდა უარს. და მე ერთხელაც თვითონ თავისით მოვიდა და მითხრა სეანსი ჩამიტარეო. და იმ პროცესში, როდესაც ვიყავით და რა ორგანოებშიც გაიარა ამ ენერგიამ, მითხრა, რომ უკვე 2 თვეა, ვთქვათ, დამეწყო ხელის გულების ტკივილი უაზროდ. მაშინ, როდესაც იქ იყო ენერგია დაბლოკილი. და მე მივხვდი, რომ ისი ცნობიერება ამ სეანსისთვის ამზადებდა უკვე. ამზადებდა და როდესაც ადამიანი უკვე მზად იყო, მაშინ მოვიდა ჩემთან. ანუ თქვენ შინაგანად აუცილებლად იგრძნობთ, გჭირდებათ მაგალითად ეს სეანსი ჩემთან თუ არა. ასევე ერთ-ერთი მიმანიშნებელია იმის, რომ რაღაც ხდება, რომ როდესაც სეანსს ჩავნიშნავ, ძალიან ხშირად ხდება, რომ იმ მომენტიდან იწყება უკვე დამუშავების პროცესი. და ადამიანი მაგალითად სანამ ჩემთან სეანსზე მოვა, შეიძლება წინა დღეს არ ეძინოს საერთოდ, ან წინა დღეს ის თემა ძალიან გაუმწვავდეს, რისთვისაც მოვიდა. ასევე ჩვენს წინა ცხოვრებებთან არის კავშირში ჩვენი ფიზიკური პრობლემებიც. მაგალითისთვის თუ დაზიანდა სხეული წინა ცხოვრებაში, ცნობიერებას ახსოვს დაზიანებული სხეული. მაგალითად, ჩემთან იყო ერთი ადამიანი, რომელსაც რამოდენიმე სეანსი ჩაუტარე და ყოველ ცხოვრებაში, რომელიც ამოდიოდა, ჰქონდა ხელთან დაკავშირებული პრობლემა. ერთ ცხოვრებაში მაგალითად მარჯვენა ხელი გაეყინა, შემდეგ ცხოვრებაში ეს მარჯვენა ხელი მოაჭრეს. ამ ცხოვრებაში არის უბრალოდ საცია. ანუ არ იცის ცნობიერებამ, რომ მარჯვენა ხელი აქვს რეალურად. და ამ სეანსის განმავლობაში ენერგიის აღდგენა მოხდა მარჯვენა ხელში, იმიტომ რომ ეს მარჯვენა ხელი არ არის მარტო, ეს არის ასევე ენერგეტიკული ერთიანობა სხეულის, როდესაც მარჯვენა ხელი ადამიანს ენერგეტიკულად არ იცის, რომ აქვს, ძალიან ბევრ რაღაცას სწორედ ვერ აკეთებს ცხოვრებაში. ასე რომ, ნებისმიერი პოზიცია, რომელიც რუკაშია, შეიძლება დამუშავდეს იმით, რომ ჩვენ ჩავდივართ ძალიან ღრმად და იქ ვცვლით ჩვენი ცნობიერების ენერგიას. ჩვენ ცნობიერებას ვაგებინებთ, რომ ის ცხოვრება აღარ არის და უნდა გაუშვას. შემდეგ უკვე ყველანაირი ძალისხმების გარეშე ადამიანი იგივე სიტუაციებში იქცევა სხვანაირად. იმიტომ რომ ის თემა გვეცნობიერად დამუშავდა. როდესაც ძალით ვაძალებთ ჩვენ თავს, რომ რაღაც სიტუაციაში სხვანაირად მოვიქცეთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ცნობიერად ძალას ვატანთ, ცნობიერად ვცდილობთ რაღაცა შევცვალოთ ჩვენში. მაგრამ ეს არის ძალიან ძნელი და ძალიან ბევრ შემთხვევაში შეუძლებელი. ანუ აი ესეთი თემები, როდესაც ადამიანი წინა ცხოვრებაში იყო ძალიან რთულ მდგომარეობაში და ამ მდგომარეობაში მოკვდა. მაგალითისთვის გეტყვით, იყო ჩემთან ერთხელ ერთი ქალბატონი, რომელიც მოკვდა მაშინ, როდესაც ელოდებოდა თავის შეყვარებულს
რომ დაბრუნებულიყო დუელიდან. ანუ აი წარმოიდგინეთ, გაიგო რომ დუელში წავიდა მისი შეყვარებული, არ იცის რა მოხდა, ნერვიულობს და აი ნერვიულობაზე მოკვდა. ამ შემთხვევაში რა ხდება ამ ცხოვრებაში? ადამიანს წამოღებული აქვს აი ეს ფონი, შინაგანი ნერვიულობის ფონი, შინაგანი აშლილობის ფონი, შეიძლება ფსიქიკურ პრობლემებამდეც მივიდეს, იმიტომ რომ ცნობიერება ამ ცხოვრებაში კი დაიბადა თავიდან, არ აქვს რეალურად იმის საბაბი, რომ რაღაცაზე ინერვიულოს, მაგრამ ეს ნერვიულობა, რომელიც წამოღებული უკვე ვეღარ მუშავდება, თუ არ ჩავედით იმ სიღრმეზე და იქ არ შევცვალეთ ეს. არ გავაგებინეთ ცნობიერებას, რომ იქ დამთავრდა ყველაფერი და აქ ჩამოვიდეს და იცხოვროს თავიდან. აი სიკვდილის მომენტი ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანია. რა სიტუაციაშიც არ უნდა მოხვდეთ, მაშინ, როდესაც ვკვდებით მშვიდად, გვაქვს ძალიან დიდი შანსი, რომ ჩვენი შემდეგი ცხოვრება ძალიან კარგად დავგეგმოთ, ავარჩიოთ ბევრი რაღაცა, რის გაკეთება გვინდა, მაგრამ თუ ვკვდებით დიდ ემოციებში, ვკვდებით შურისძიების სურვილით, ვკვდებით არამშვიდ მდგომარეობაში, ასე ვთქვათ, თუნდაც ძილში სიკვდილიც რაღაც ესეთია, როდესაც არ იცის ცნობიერებამ რომ მოკვდა. და ესეც რთული кейსია. შემდეგ ჭირდება უკვე რამოდენიმე ცხოვრება იმისთვის, რომ ნელ-ნელა გამოვიდეს იმ სიტუაციიდან. კიდე ძალიან საინტერესო პოზიცია, მაგალითად, როდესაც ქმედების ენერგია არის დაზიანებული, მაგალითად, როდესაც ვხედავ, რომ ადამიანს მარსი და სატურნი ერთად ყავს, ეს არის ყოველთვის ადამიანი, რომელიც მოხვდა წინა ცხოვრებაში რაღაც სიტუაციაში, სადაც ჩათვალა, რომ აი მოქმედებას ცხოვრებას არანაირი აზრი აღარ აქვს. გამოუვალი მდგომარეობა, ანუ წინა ცხოვრების გამოუვალი მდგომარეობა ამ ცხოვრებაში აისახება სატურნით და მარსით ერთად. არ აქვს მნიშვნელობა, იქ შეიძლება მარსი უფრო ძლიერი იყოს, ან უფრო სუსტი, რა ნიშანშია ეს სიტუაციიდან გამომდინარე, რა სიტუაციაში მოხდა, მაგრამ ის რომ აი გამოუვალი მდგომარეობა და ვერაფერს ვეღარ შეცვლი, რაც არ უნდა ეცადო, ეს თუ დაიჯერა ცნობიერება, აქ ხდება აი ორი პლანეტის შეერთება. და რა თქმა უნდა ამ ცხოვრებაში ჭირდება ძალიან დიდი მუშაობა ამაზე, ენერგეტიკულ სეანსზე ამას ვაგვარებთ. ვერ ვიტყვი რომ მაშინვე სეანსის შემდეგ ეს სატურნი და მარსი უკვე რუკაში ერთად აღარ არის ენერგია, ენერგეტიკულად რა თქმა უნდა ფიზიკურად იქნება. მაგრამ ადამიანს უჩნდება მოქმედების უსხვა ხარისხი. აი ეს სიმძიმე, რომელიც ქმედებისას უნდა გადალახოს ადამიანმა, ქრება და რაც უფრო დრო გადის, რა თქმა უნდა, უფრო მუშავდება. ანუ ეხლა უბრალოდ რაღაც პატარა მაგალითები მოგიყევით, ხო? ნებისმიერი რაღაცა, რაც გაწუხებთ, შეგიძლიათ შეცვალოთ. და ასევე ჩემთან სეანსზე თუ მოგინდათ ჩაწერა, შინაგანად უნდა იგრძნოთ. შინაგანად უნდა იგრძნოთ მზაობა. არა ტვინით გადაწყვიტოთ, რომ აი მოვისმინე და ვიღაცა რაღაცას მპირდება და შეიძლება დამეხმაროს. არა, აი შინაგანად უნდა იგრძნოთ, რომ თქვენი ცნობიერება მზად არის რადიკალურად შეცვალოს რაღაცა და მზად არის ასევე გაიაროს ეს პროცესი, იმიტომ რომ ეს არის წარმოიდგინეთ დიდი ენერგეტიკული ოპერაცია, რომელისგანაც გჭირდებათ მერე ახალ რეალობას მიჩვევა. გააჩნია ახლა ცნობიერება რამდენად მზად არის, რომ ყველაფერი ეს რაც შეიძლება ჩქარა დაამუშავოს. მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც შინაგანად უნდა იგრძნოთ ეს. თუ რამე კითხვები დაგრჩათ, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ და გიპასუხებთ და გისურვებთ წარმატებას. არ დაგავიწყდეთ, ყველაფრის შეცვლა შეიძლება. რა თქმა უნდა, არსებობს გამოცდილებები, რომლებიც სულ აუცილებლად უნდა გაიაროს, მაგრამ 99% არის ჩვენი არჩევანი და არ დაგავიწყდეთ, რომ ყველაფერი ჩვენ ხელშია. მიუხედავად იმისა, როგორი რუკით დავიბადეთ.